გავიღვიძეთ, გავიზმორეთ, ბედნიერი შაბათი დილა. გვაქვს მიზეზი იმისათვის, რომ ვიყოთ ბედნიერები, რადგან გაგვითენდა ახალი დილა. გაიღიმეთ, ცხოვრება მშვენიერია, რაც არ უნდა იყოს. აბა გავიგოთ დღევანდელი დღის არკანი. რა ენერგიებში ვიქნებით და რას მოგვიტანს დღევანდელი დღე? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღევანდელი დღე იქნება საკმაოდ დინამიური. ზუსტად დღეს ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ სამყაროს და ირგვლივ მყოფ ადამიანებს და საკუთარ თავს, რომ ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ ჩვენი ტერიტორია, ჩვენი საკუთრება, ძვირფასი ადამიანები, ჩვენი პირადი საზღვრები, ჩვენი პირადი სივრცე, სურვილები, მომავალი, რაც ჩვენ გვინდა. აუცილებლად რაც ჩვენია, უნდა იცოდნენ, რომ ვერავინ და ვერაფერი წაგვართმევს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მამაცები, ვართ კონცენტრირებული ჩვენ სურვილზე და ვერავინ ვერ გაბედავს იფიქროს იმაზე, რაც ჩვენია. უკვე წართმევაზე ხო საერთოდ არ არის საუბარი. ანუ დღეს გამოიჩინეთ სიხისტე, დღეს გამოიჩინეთ ცივი გონება, სიმტკიცე, ოღონდ ერიდეთ უაზრო კონფლიქტურ სიტუაციებს. არ წამოეგოთ პროვოკაციებს, რა თქმა უნდა. ჯერ კარგად დაფიქრდით და შემდგომ გაუშვით და თქვენს მტერს ებრძოლეთ ჭკუით, სიბრძნით, სიმშვიდით. აი ეს არის მთავარი. ანუ ძალიან კარგია. საჭირო არის მსგავსი დღეები, მსგავსი ენერგიები, იმიტომ რომ უნდა შავფუცხუნდეთ, უნდა ვიყოთ ტონუსში, არ უნდა მოვდუნდეთ. ეს ცხოვრება არის ბრძოლა. ვინც არის ძლიერი, ის იგებს. უბრალოდ ერთადერთი გაფრთხილებად მიიღეთ ის, რომ აგრესია უმისამართოდ და უმიზეზოდ არ მომართოთ. მაგრამ დაიცავით ის, რაც თქვენია. ამას ვერავინ ვერ წაგართმევთ. აბა თქვენ იცით, ბედნიერი დღე!.